მადღეთაშინა. აგრიპა რქვა პავლეს, ბრძანებულ არ შენ და თავისა შენისათვის სიტყვად. მაშინ პავლე განყო ხელი მიუგო და თქვა: ყოველთა თვის რომლითა მაბრალებენ მე ჰურიანი მეფე აგრიპა, შემირაცხი ეს თავი ჩემი ნეტარად რამე თუ შენ წინაშე მეგულვების დღეს სიტყვის გებად უფრო იზღამ. რამე თუ მეცნიერ ხარ შენ ყოველთა მათ ჩვეულებათა და ძიებათა ჰურიათასა, ამისთვის გევედრები სულ გრძელებით ისმინე ჩემი. ცხოვრება უკვე ჩემი სიყრმითგან პირველითგან ყოფილი ნათესავსა შორის ჩემსა იერუსალემშინა იციან ყოველთა ჰურიათა. წინასწარვე მიცოდეს მე პირველითგან უკე თუ უნდეს წამების რამე თუ ჭეშმარიტისა მისებრ მსახურებისა ჟულისა ჩვენისა სხონდებოდი ფარისეველი, რომელთა შინა მივიდოდი მე დამასკოდ ხელმწიფებითა და ბრძანებითა მღვდელმთავართათა. შუა დღე გზასა ზედა ვიხილე მეფეო, ზეცით გარდამოუბრწყინვალესი მზისაი, გამომიბრწყინდა მე ნათელი და ჩემთანა მოგზაურთა მათ. და ვითარცა ჩვენ ყოველნი ქვეყანად დავცვივენით, მესმა ხმაი რომელმა მრქვა მე ებრაელებრითა სიტყვითა: საულ, საულ, რას ამდევნი მე? ფიცხელ არ შენ და წიხნა იდეზისა. და მე ვარქუ შენ ვინ ხარ უფალო? მან მრქვა მე ვარ იესო, რომელსაც შენ მდევნი. არამედ აღზრდექ და დაზრდექ ფერხთა შენთა ზედა რამე თუ ამისთვის გეჩვენე შენ რათა დაგადგინო შენ მსახურად და მოწამედ, რომელი იხილე და რომელი გეჩვენო შენ. განრინებად შენ და ერისაგან და ნათესავთაგან, რომელთა მე მიგავლინო შენ, ახილვა თვალთა მათთა და მოქცევად ბნელისაგან ნათლად და ხელმწიფებისაგან ეშმაკისა ღვთისა მიმართ, მიღებად მათ და მიტევება იცოდვათა და ნაწილი განწმენდილთა შორის სარწმუნოებითა ჩემთა მომართ. რომლისათვის მეფე აგრიპამ არა ვექმენ ურჩ ზეცისასა მაშვენებასა, არამედ რომელნი იყვნეს დამასკოსშინა პირველად და იერუსალემშინა და ყოველსა სოფელსა ჰურიასტანისასა და წარმართა მითხრობად სინანულსა და მოქცევად ღვთისა მიმართ და ღირსი სინანულისა საქმე ექმნა.